აჭარის უმაღლესი საბჭოს ხარჯებმა 2017 წელს 4.800.000 ლარი შეადგინა. ეს თანხები დაიხარჯა ძირითადად ავტომობილებზე, ტელეკომუნიკაციაზე, დაიხარჯა მივლინებებზე, გათბობაზე. და ხელფასები. აღსანიშნავია, რომ ყველაზე დიდი ნაწილი 3.500.000 ლარი დაიხარჯა ხელფასებს. ხო, თავი დამავიწყდა. 2012-2016 წლებში აჭარის უმაღლესი საბჭო საშუალოდ 15 ჯერ იკრიბებოდა, რაც იმას ნიშნავს, რომ თითო პლენარული სხდომა დაახლოებით 320.000 ლარი გვიჯდება.